მართან ერთად დაგიბრუნდით ზურგის ოტალი მაყურებლებამ, თუ კი ბრძანდებით ჩვენი ერთგულები, შესაბამისად იქნებოდით ინფორმირებული და თვალყურს ადევნებთ ხოლმე ანონსებს, რომელსაც სხვადასხვა პლატფორმაზე ვათავსებთ ხოლმე გადაცემის წინ. აუცილებლად გეცოდინებათ, რომ დღეს ჩვენი სტუმარია რეჟისორი, ახალგაზრდა დამწყები, მაგრამ ფიქრობ ზედმეტად პერსპექტიული გიორგი კაშია, რომელსაც მივესალმები აქვე. გიორგი, გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა. გამარჯობა და ძალიან მიხარია, რომ ხარ დღეს გადაცემის სტუმარი. Madlova tkven mozoevtis. Da, sa interesua is faktits rom Gushin, eso rom tvkat zalen kargi adamiani chagvarto deda khalakidan, adamiani romni shemokmedebats tkven, tkvens megobrebs da srulia tkven shemokmedebits shkulps zalen giqvart da me baton Giatoidzes saubari da masas eso tvkat zalen kargi gadatsema gamovida mtvalsazresits rom visaubret gavixsanet tsarsuli aqo momolozets visaubret da shekitva romelis albat logikuri iqo da utsibot unda mekitkha es iqo spektakli romelmat zalen saintereso rezonansi gamoitsia Kutaisshi Bolo samușau dhe, zoret aniam spektaklis, dam sa xurabit gagitsanis tkvens. Da, moqet, dagikavshirdit shemdgom da gavigerom dhes Kutaisshi khart, ase rom shemdkhovit araperi khteba, madloba rom mtskhel dhes chventan ertad atarebt. Georgi, ganzqoba mitkhari pirvelshi. Madloba tkven, ravi, zhan kai ganzqoba mak, pirvelat ro sak viqavi, zhan ise kargi emotsiis tsavi, akidan gamomdari, zhan gamikhara da kidev ert shemotavazebas stumrobastan dakavshirit. Moqitkhva baton Giatoidzes. Ძალიან დიდი პატივისცემა ჩემგან და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ეს ადამიანი სრულიად უსასყიდლოდ მოგცა უფლება რომ მისი კომპოზიციები გამოგვეყენებია სპექტაკლში და გულშემატკივრობის მეტი საერთოდ არაფერი და ძალიან მნიშვნელოვანია ხო მით უფრო რომ პირველად წარსდექი ფართო აუდიტორიის წინაშე და ძალიან საინტერესო და სენსიტიურ გამოწვევას გაუსავით ხაზე სპექტაკლში რა თქმა უნდა ეს იყო მისგან თანაგრძნობა და სოლიდარობა am sacit și razet ce am urat după când am ahunit. Tomța, informația ar uitați de ce am fi siah le-am măcit, am toal să ați resitrăm, bat un ghia sat cu un mola para că baconia, tu ki spectaxi, tam așa pe tipili și măsuli, ca da, adgil se. Ei, spata și ori. Era compoz, are ce o de brizi în simpe, dar se va arăta. Hut marți, o da, gmili, Ahmed Aristia și spectacle, sam zuharot, pandemie, tam, 8 marți, Chaiketa teatri, akian gamomdari ver vitamashet spektakli. Ver vitamashet da rogor aisa khazogadat ais damokhruchebam Georgi, razats mushaobdit amdeni khnis ganmolobashi da albat tkuentvis mnishnolovani iqo, ayn Kutaisshi shemdgom pirlad tamashobdit Tbilisshi, pirlad. Ki. Da Tbilisshi tamashobd pirlad Kutaisshi shem. A vitsi damokhrucheba ar iqo nu spectacolul se va rătăcima unul care îmi dor zângui îndo daro. Atunci se macurează se enaxa acest spectacol. Da cu a interesat da să zică doi bisadri. Romelit stia ce activ urată de a cât stai cât stai. Tom să cota își gauri xanat. Cota își emoție. Bine am dat limitris canalul băși. O axal alternativul sirtă și da am sirtă zar să vă bistam niște la bici să xebat cu sal vrei. Rătăcima. Cu întândat cu întândam uazre bătăner. Ის ემოციები, რომლებიც ქუთაისში მიიღე, რამდენად გაგყვაი და მოგცა ძალა, რომ თბილისისთვის რაც გემუშავა, მაგრამ პანდემიამ არ გვადროა. ქუთაისში მიიღებული ემოციები რაც შეეხება, არ ვიცი, ეს ქალაქი ძალიან მიყვარს, ყველაზე მეტად მიყვარს და რა თქმა უნდა, ამ ქალაქში გაკეთებული საქმე ას მაგათ საპასუხისმგებლოა, საპასუხისმგებლო რა თქმა უნდა, ყველაფერი რასაც აკეთებ ადამიანი, მაგრამ Nu ჩემი საქმე ამ ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Მე ვფიქრობ ჩემი თავისთვის და საპასუხისმგებლო აქედან გამომდინარე ძალიან ძალიან ბედნიერი წუთები განვიცადე ალბათ რომელსაც ვერასოდეს ვერ დავივიწყებ. Და ძალიან მინდა რომ კიდე ქუთაისში დავბრუნდეთ ხომ ამ სპექტაკლით? Ამ სპექტაკლით თუ არა სხვა სპექტაკლით. Მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანმა გულის ტკივილით აღნიშნა რომ ვერ მოახერხა მაშინ სპექტაკლზე დასწრება. მათ შორის მეც ვარ. Ei vici. Ma chiaris metfer ma vaherxa, xo esem. Ii da vertxal. Magram ai de rodisat caix ne mai xte iat revi dac pati jeb thaut sile vatu ce am urzan. Zalian didi matlo ba visa obrot am jurat pandemians gama ma xulat urat gaba rasho getabdit mis miu xada batram shakre bam thaliri ki regulatie bi qatum shal bdit ragat axali de bze dara kada xali seba moxta zogadat tu kan shira pase ulo be bi ra ide bi rogor gava tare thais ramadani metan. Anu inde ad ragat na iat moulod neli qo ese უცებ გაჩერება და დარჩი სახლში. კი. ჩაბოდით სახლში? თუ არ ჩაბოდით. ყველანაირად ვცდილობდი რომ არ დამერყვია ეს რეგულაციაც იყო შექმნილი,
თუმცა აი რაღაც მიზეზების გამო, ჩემი და გამოგონილი მიზეზების გამო მაინც ვცდილობდი რომ აი რამოდენიმე საათი მაინც გავსულიყავი სადღაც. თავარია კომენდანტი საათს არ ვარ. არა, არა. გავსი ტიპის დანაშაულები უქმედება არ ჩაგვიჭამია. გიორგი, რაიმე კრეატიული იდეები თუ დაგვეპატა პირობითად სახლში ყოფნის დროს? ვიცით რა, სახლში ყოფნის დროს საბედნიეროდ თეატრებმა განახორციეს ეს პროექტი, სპექტაკლები რაც არ ჰქონდა ნანახი. Mati arhivi, video ჩანაწერები გამოაქვეყნეს ჩვენი ქალაქის თეატრმაც, მესხიშვილის თეატრმა და ძალიან საინტერესო იყო ამ სპექტაკლების ნახვა. Მე გეუბნებით ძველ არქივში და არა მიმდინარე რეპერტუარის სპექტაკლებზე, აქედან მომდინარე ძალიან შემეცნებითი იყო ჩემთვის ამ სპექტაკლების ნახვა, რა თქმა უნდა, ვკითხულობდი შეძლების დაგვარად და კი, რაღაც დაიბადა ისეთი ჩემთან ამ პერიოდში, რაზეც შეიძლება ახლა დავიწყო მუშაობა. მაგალითად რა დაიბადა, გიორგი? Ну, რაღაც. რა დაიბადა, აბა რა იშვა რომ გითხრა? Пьеса, ტექსტი, რომელზეც მინდა რომ აუცილებლად ვიმუშაო, როდესაც თეატრები გაიხსნა. ეს პანდემიას ეხება თუ რა ეხება? Რომ თუ არ გვეუბნები. Კი, რა თქმა უნდა, გეტყვით. Არაფერი არ მოქვს დასამალი. Кисмат ყურად ყავს. Ეს არის რელიგიური უმცირესობების дискриминаციაზე შექმნილი ტექსტი, რომელიც თემატურად ძალიან მაწუხებს და მინდა რომ ამაზე ყურადღება გამომახვილო ამ ეტაპზე, აქედან გამომდინარე. როგორ მიიღებს მაყურებელი, როგორ ფიქრობ? ანუ ამდენად საჭირო დრო საჭირო დანახული პრობლემა. Ეს კლასიკური პრობლემა, ეს ჩემი აზრით კლასიკური პრობლემა, რომელიც ყველა ქვეყანაში ყველა დროს არსებობენ ჯგუფები, რომლებიც წყალებში ძალიან ცუდად ზემოქმედებენ რელიგიურ უმცირესობებზე. თუმცა როგორ ფიქრობ, საზოგადოება რამდენად არის მზად აი ამ პრობლემებზე? არსებობს თემები ხო, რომლებზეც საუბრობთ, მაგრამ ასე თუ ისე მაინც ტაბუდადებულია და ცდილობენ ადამიანები საკუთარი მოსაზრება არ დააფიქსირონ. ანუ რისკზე მიდიხარ, როგორ ფიქრობ, თუ საინტერესოა ეს რაღაც რისკის შემცველი გადაწყვეტილება? რა თქმა უნდა, საინტერესოა. Ну, новациас ყოველთვის მივესალმები. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, არ არსებობს ტაბუდადებული თემა, რომელზეც თუ გინდა, უნდა ისაუბრო. უკვე სხვა რაღაცის ამბავია, როგორ იტყვი ამას და როგორ მიუტან მაყურებელს შენ გააზრებულს და რამდენად იქნება მისთვის მისაღები და არა გამაღიზიანებელი ეს ოქროს შუალედია, რომელიც უნდა დავიცვათ და ამის მცდელობაში ვარ ზუსტად ახლა და მაგით აღვჩქარო ფარცერტნაბის აქედან გამომდინარე. შეურჩიათ ის სამსახიობები ან შემოქმედებითი ჯგუფი, ვისთანაც უნდა ვითანამშრომლოთ უკვე? იმდენად ამ ეტაპზე მთავარი არის ჩემთვის კონცეფცია, ამბავი, რა თქმა უნდა, მყავს მსახიობები, რომლებიც მგონია რომ ამას გააკეთებენ და იმუშავებენ, თუმცა რა თქმა უნდა ამას კიდევ ჭირდება ფიქრი, რომ საბოლოო შედეგამდე მივიდეთ. ანუ მარტო ვახორციელებთ თუ მაგალითად ყავთ მეგობარი, ვისაც უზიარებთ ხოლმე ამ გადაწყვეტილებას და მათ ჩავებს და რეკომენდაციებს ითვალისწინებთ? ამ შემთხვევაში მარტო, თუმცა არ შემიძლია რა თქვა, ახმეტელის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ირაკლი გოგია, რომელთანაც ძალიან კარგი შემოქმედებითი ურთიერთობა მოქვს და ძალიან კარგი რჩევების მოცემა იცის, ძალიან კარგად შეგვიძლია რაღაცზე ვისაუბროთ. მან წამომიყენოს პრობლემები, რომელიც მე აუცილებლად შემხვდება და შემდეგ მე ვიფიქრო ამ პრობლემების გადალახვაზე. შესაბამისად ამ ხრი მუშაობა უფრო მარტივი და საინტერესო. გიორგი, და რამდენად არის მნიშვნელოვანი ან რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც ახალგაზრდა რეჟისორების ან მსახიობების დანახული პრობლემები ან გარშემო განვითარებული მოვლენების რეალიზება მოხდეს, ხო? მსახიობი ენდი ძიძავა, რომელიც პერიოდულად გვსტუმრობს ხოლმე, საუბრობს, რომ თეატრის რეპერტუარი მცირედით უკვე ნაფტალინი სეული გახდა. რაღაც შეიძლებები გჭირდება და თქვენ გქომაგობდათ ხომ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი? რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მხარდაჭერა ჰქონდათ. მოკითხვა, იმიტომ რომ ძალიან. მოვიკითხავ, მე ძალიან დიდი პატივისცემით, მაგრამ ვისაუბროთ ხომ რა შეიძლებები გჭირდება თეატრებს დღეს? ან რამდენად ეხმაურებიან იმ პრობლემებს, რომლებიც გვაქვს ახლა და არ ვართ იქ, სადაც ვიყავით. Ну, კარგია ხო, არქივი კარგი არ ვივიწყებდეთ ძველს, მაგრამ გჭირდება რაღაც ახალი, ხო? ალბათ მეთანხმები. რა თქმა უნდა. მაგრამ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში კარგი სპექტაკლი არის თანამედროვე. კარგი სპექტაკლი არის ზუსტად რომელიც ეხმაურება რაღაც კონკრეტულ პრობლემას, აქტუალურს. აქედან გამომდინარე ამის თქმა და
პირდაპირ ამის გმარო ნაფტალინი სპექტაკლი. Იცით რა, რეპერტუარები, რომლებიც შეიძლება არ იცვლება, ხო? Ანუ ცუდი გაგებით არ არის ეს ნათქვამი, ანუ ნათქვამია იმისთვის, რომ რაღაც სიახლეა საჭირო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ არის ნამდვილად თეატრებში დღეს სიახლე? Კი, არის საჭირო სიახლე თეატრებში. Მეთოდიკის ხერხის, რომელსაც რეჟისორები იყენებენ, დრამატურგიის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Სამწუხაროდ ქართული დრამატურგია ძალიან მცირე. Აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია ქართველმა დრამატურგებმა იმუშაონ ძალიან აქტიურად და ძალიან ბევრი. Რადგან იყოს ქართული, იყოს სოციალური, რადგან მე მიყვარს ძალიან სოციალური თეატრი მაგალითად. Აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ საჭიროა თეატრში რაც შეიძლება მეტი. Ძალიან კარგია, როდესაც ჩვენ უყურებთ კლასიკოსებს, მსოფლიო კლასიკოსებს, მათ დრამატურგიას, მათ პიესების განხორციელებას, რეჟისორების მიდგომას ამასთან მიმართებაში, თუმცა მე ყოველთვის მაკლია ქართული პრობლემა, ქართული რეალობა, საიდანაც უნდა ამოვიდეთ, ხო? რა გვაწუხებს? Რა საუბრობენ აი ამ პრობლემებზე, როგორ ფიქრობთ? Mă picăpe să te rabat, să-ți rog, spectacli romeni, ce izde va da oricum, spectacli romeni, să ce izde va da oricum, spectacli, cu mașii problema de us. Arar se us, spectacli romeni, și problema arar, romeni, și actualul roba are tacar buli. Mut anis regisorii cam uli nebis, tu i se vezi are acolo, pagi, ramdinat, cargat ce uzlia, მას პრობლემის აქტუალურობა დაგანახოს მნიშვნელობა რა აქვს რომელი დრამატურგიით. Თუმცა მე ვეთანხმები ქალბატონენდის და ვფიქრობ რომ სპექტაკლები რომლებიც აღარ ამბობენ არაფერს უნდა მოიხსნას და უნდა შედგეს ახალი რეპერტუარი რომელიც იქნება ორიენტირებული ჩემ პრობლემასთან, თქვენ პრობლემასთან და ქალბატონენდის და ხო ყველას პრობლემას. Ну, ვისაუბრებთ ხო რაღაც ეგოისტურად ჩემზე თქვენზე. Ეს არის პრობლემები, რომლებიც ყველას გვაწუხებს ალბათ. ჩვენში ვიგულისხმებ ზუსტად ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურ რუტინულ პრობლემებს აწყდებიან და გამოსავალი რა არის, ხო? ან გამოსავალს გამოსავალს ალტერნატივას გთავაზობს, ან საერთოდ არ გთავაზობს, არაფერს უბრალოდ გაჩვენებს. Აი ეს ხდება. Георги, ალტერნატივა გააჟღერა და არ შემიძლია არ თქვა, რომ ახალგაზრდები ქუთაისში ითხოვენ ალტერნატიული სივრცის შექმნას. Სივრცე, რომელიც პირობითად მხოლოდ მეტალისტებზე, პანკებზე, როკერებზე არ იქნება გაჭრილი, ეს უნდა იყოს სივრცე, სადაც პოეტი ლექსს წაიკითხავს, რეჟისორი საკუთარ სპექტაკლს დაადგავს, მსახიობები ითამაშებენ. Როგორ ფიქრობ, რამდენად სჭირდება? Დასაფასებელია გვაქვს ოპერა, ზედმეტად საამაყოა გვაქვს თეატრი, მაგრამ ალტერნატიული სივრცის მნიშვნელობა, როგორ ფიქრობ, რატომ არის საინტერესო და აუცილებელი? Იქნება ან ფიქრობთ, რომ არის აუცილებელი, რომ გაგვიზიაროთ თქვენ იმას აზრები? Მე ვფიქრობ, რომ ალტერნატიული სივრცე არ ამარტო ქუთაისში, არამედ აბსოლუტურად ყველა ქალაქს სჭირდება. Alternativul sirtis მთელი ideea și nu gomare, ras laboratorul sistem, ho, iba deba ahali producti. Cacus sa am beuri 6 tomi sta șovi suple, vă rog, deci alternativul sirtis și mușau. Da, im ambiții, tara vinar grebul, dar ce n-ar midihar. Ro, taci de vida, coi la periți, da, e ca coi la feri unde gaket, vara. Alternativul sirtis, tel idia, ima și nu gomare, ostro, tanac hore bahdeba, adamian nevis, romnevis, irtman, tu ziare, venam gamut stile webs, da, kmnian irtian produs. Și să vă amisat, țalian nișnelovaniari, este sirtse, am halakși, და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ესეთ სივრცე ამ ქალაქში იყოს. დიდი სიამოვნებით ჩამოვიდოდი და ვიმუშავებდი ესეთ სივრცეში ძალიან ერთგულად. ქალაქი მიყვარს ქუთაისიო აღნიშნა, ხო? Da. მაგრამ მაინც ავირჩიეთ დედაქალაქი. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რეალურად არ არის ქუთაისში. Ჩემი მიმართულების, რაც მე მინდოდა, მიმართულებაზე მესწავლა სასწავლებელი, სადაც შემეძლებოდა ჩაბარება და სწავლა. აქედან გამომდინარე მომიწია თბილისში წასვლა და იქ უფრო საინტერესოა, ანუ თქვენი სტუდენტური ცხოვრება თუნდაც. Რაზე უფრო საინტერესოა? Ანუ ფიქრობ, რომ ქუთაისურ სტუდენტურ ცხოვრებაზე უფრო საინტერესოა თბილისში სტუდენტური ცხოვრება? Არა, ესე არ ვფიქრობ. Მე ვფიქრობ, რომ ზოგადად სტუდენტობა ჩემთვის ასოცირდება
ძალიან ბევრ შრომასთან, მუშაობასთან და რადიკალურად არ ვეთანხმები, როდესაც სტუდენტობას იხსენებენ რაღაც KP-ს და დროსტარების ჭრილში. არ ვეთანხმები ამას. Studentoba are წლები, სადაც შეგიძლია maximalurat ძალიან ბევრი საქმე გააკეთო და შედგე პროფესიონალად. Აქედან გამომდინარე, ჩემთვის სტუდენტობა ამასთან ასოცირდება და ძალიან მიყვარს ჩემ უნივერსიტეტში, ჩვენ უნივერსიტეტში დიდი დროის გატარება და ფიქრი, რეპეტიცია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Მე ვფიქრობ, ეს წლები არასოდეს აღარ დაგვიბრუნდება. Კი, აი, ბანალურად რომ ვთქვა, დაგვიბრუნდება. Და არ მექნება საშუალება ამდენი შეცდომა დაუშვა კიდე სხვაგან. აქედან გამომდინარე, მე მინდა რომ შევირგო კარგად სტუდენტობა და რაც შეიძლება ბევრი სისულელე ლევაკეთო, რაც შეიძლება ბევრი ნოვაცია. Სისულელე კარგი გაგებით ხო? Კი, რა თქმა უნდა, კი. სიგიჟე. აი, რაღაც კოს. სიგი კარგი ცუდი მნიშვნელობა არა, თავარია აკეთო. Georgi, te-am văzut spectacli, spectacli, Ara. Asta e interesant. Da, mă plop informația, să am comunicația cu contact, cu Baton Levantan, tot ce ne piste iatris. A, Baton Levantan, că i-am zan mai interesant, da, da, zan mai interesant, tot ce ne piste teatris structura, როგორ ხდება, რა მეთოდიკით გამის სპექტაკლს, როგორ მუშაობენ მსახიობებთან. Აქედან გამომდინარე, ჩვენთან უნივერსიტეტში ეს 4 წლის განმავლობაში საერთოდ არ მქონია შეხება. Არავის არ უსწავლებია ჩემთვის და ყოველთვის მაქვს ამაზე რაღაც გულისყვეტა, რომ რატომ არ არის მიმართულება საგანი, სადაც შევისწავლით თოჯინებს. Იმიტომ რომ ძალიან მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო მიმდინარეობა თეატრში. Tojinebis teatru. Dacă s-a stat შექმნა ასოცირდება ჩემთვის რაღაც თოჯინების თეატრთან, აქედან გამომდინარე, ბატონ ლევანთან მქონდა კი სამწუხაროდ ამ ვირუსმა ყველაფერი გააფუჭა, უნდა მივსულიყავი და ყველაფერი წინ არის. Კი, რა თქმა უნდა, თხოვენ ებართვა, რომ თუ შეიძლება რომ რეპეტიციები დაგისროთ და უბრალოდ სარეპეტიციო ნახო როგორ კეთდება სპექტაკლი თოჯინებში. Mi-a tot proganahlabul teatru, Gwaks. Tojini, mi-a tot zansasia. Realurat, ca kuta isci, tpiliș, hoela, ca lakši. Ma urebel, zdis, sadskis, tojini, mi-a teatru, da, tojini, mi-a teatru, mi-a ufikro promarto sabo, šuva, mi-a teatru, tisia, mi-a teatru, mi-a teatru, da, unahulov, zansa interesu spektakleps. Akedan gamom dinare, ma urebel, zahzdaši, zan didi roli ucirovs. Am etapeps, ha? Ira, tkma. Akedan gamom dinare, me usuri, kuta isrom, zan, armate bunta, ginevis, teatri, audes, într-un zan, nu știu, sa si sot slot, nu știu, la vani, am kalak, istu, istu, ginevis, teatri, sa arse, da, zan, didi tradiții, matare, bili teatri, ja, akedan gamom dinare, zan, mi horsta, zan, mi daro, ce vide, da, ubrat, naho. Dar tu nu vrei, orvo, hlas, mama, și aici te n-am surus, da, modit ca David, et moric, sa gitse. Mașina ce pandemie, scoală, sem tavarit, alga, ucan, ce am uit, ovet. Teli rigi regulatie pe culau dar cea culturi speras. Măcat, cam uite ce era imediat cu niște proteste tu ai rogura chiar chef ce crebas. Online platforma zilean trendulia, vigenev tu cu am tădam cu iterda. Tum cai, rogur cu tebi tu cu niște na moazre, tu cu niște chemu cum ai debit gunt. Da, is regulatie pe romelit scaut. Am de net migaci atroms, asa ce roeba, culau zala și dar ces. Regulatie, strat ce chef anu. Mev picrob rom. Შექმნილი რეგულაციები აზრს მოკლებული ნამდვილად არა და ისინი ორიენტირებულები არიან რომ რაღაც დაიცვან ყველანაირი უსაფრთხოება რომ ახალი ტალღა რაღაც აირიდონ მაგრამ ძალიან რთულია ამ რეგულაციებში სპექტაკლი გააკეთოს რეჟისორმა და რატომ ორ მსახიობს არ აქვს ერთ რეკვიზიტზე შეხების უფლება შესაბამისად და გააკონტროლო მათ შორის დისტანციაც ხო? ძალიან პრიმიტიულ რაღაც რა ვიყოთ, ერთმა რომ მეორეს ჩანთა მიაწოდოს, ამის უფლებაც კი არ აქვს. უნდა ქონდეთ მსახიობებს სცენაზე დისტანცია. ყოველ ნახევარ საათში უნდა დეზინფექცია უნდა ხდებოდეს სარეპეტიციო სივრცის, რაც ამ შემთხვევაში ცოტა წარმოუდგენლად მეჩვენება, რომ ამას პირნათლად დაიცავს ყველა რეჟისორი. რეჟისორი თუ მსახიობი
თუმცა წარმატებებს უსურვებ. Akenan gamomdare me velodebi ro ragat shemsubukhtes regulatsiebi da shemdeg davitsqo mushaoba amaze. Tumtsa saintereso aitsit ase mushaobat saintereso ragat motsemuloba romelis gaqs rasats bochavs gizghudavs bev ragatsash amashi kide ragatsa saintereso's dabadeba dzan saintereso mechveneba akenan gamomdare Nu, ce-am zis, peurat gama stil reisorevi arian, da, albat, ragat, imtero, eha teatrul și ramohteba, ce-mi azrit, eha moțcure bulevi, reisorevi, sam hatro, hem zvanlevi, directorevi, niște lobarak, mi-e picroprom. Pirueli ga, ca temen, isini spectacle, stavian teatrul și, a când gama din are, aha, gaz de reisorevi, un coet sota, memgonic, ari da, ca te bat, și s-a slicare, imtero. Ძველი თაობა გააკეთებს ახალ სპექტაკლებს მეცროვი ყო ალბათ 3 თვე 4 თვე რაღაცაზე არ ვიმუშაო პირველი მე გავაკეთებდი ახლა გამომდარ იმდენად დატვირთული იქნება თეატრი ვიმუშაობთ რომ აი ალტერნატიულ სივრცეს ხო წინააღმდეგობები შეგხვდება თან კი რა თქმა უნდა ალტერნატიულ სივრცეს როცა ვახსენებთ ზუსტად ახლა ამის დრო რომ ახალგაზრდა რეჟისორები გამოვიდნენ შენობებიდან და რაღაც ალტერნატიულ სივრცეებში დავინავდეთ და იქ რამ თქვა არ აქვს მნიშვნელობა, ქუჩას შეიძლება გაკეთდეს. Ძალიან მე საინტერესოა და ძალიან მინდა რომ ამ ხრივ გამოცდილება მივიღო. Da, Georgi, vidre, nelnela, da, gem și dobe, bie, s-a cehebat, teatral, urc, haure, pas, kinematografie și schomera, pire, vedi, mă simt. Isit, ce-am mai interesat, kinos principii, kinos și mușaova, Acum am găsit un argam aurit, haura, magistratura, e ca și cineva gaviro, kinoși. Da, ahla, mi-am vitruit, ragați proiecte, iar ei, romelzeț, mușaop, nahut rai cineva, avat mahureveli, nahut sam pe la fel, scenaristat mușaop, ha. Asta e interesant. Nahut ragam aurit. Rodis unda vihilot. Ici tai sa pilote versia unda icos Augustos Polos amista șemde grodis as televizia an aigrep san aigrep șemde upe albat gueco din evolu. Dar nu ne-a interesat icos scenarist enu amam plus rogor ar Zustad ahla. Ragat pagam ot stilebas. Getuit zustad ahla am procesi vart roce scenarii zereba. Bine. Tat zalian gaus ostatobis lecțias. Rodisat ce e nagat temeps cert, varce tam temeps, rari socialuri, raguat ops, raguat ops, rari marketinguri, sustat mahsendeva, ostatobis lecțievi, teatris regisura, sadat analogiuri, șelobada, discuție, midio, da, ca o țacă, da, gaun din are, țan s-a interesat, s-a semnul procesia, Practica și cadrul. Și uite, îți hrăti sati, îi se gadi s-o handa, ha, mă vei rupte. Îi se rasat, rasat, s-o ismadit, practica și nu cad mă uita, nu? Holot teoria, teoriul cu tot hiera pres nișnos. Albat, da, mă. Tumsa nișnos, tumsa mai practica și era, roța oriuie, albat, tu pro na copierie. Ești, ce mi-a zis, tot ai șuiat, i-am. Șuiat, i-a, ce-am zis, i-a lupa și. Georgi, Rogori Kutaisi, Xor, Stap, Irap Tuara, Gargol, Periodi, Șemtkam, Kutaisi, Da, Obrunda, Da, Sato, Is, Kriat, Euli, Idee, Sureta, Iam, Kalak, Și, Sadat, Kriat, Euli, Idee, Bidjergi, Da, Rodi, Simpede, Boda, Kalat, Sot, Skoda, Jaki, Polo, Sako, Tari, Tau. Zam, Bedni, Rivik, Nebi, Tura, Imit, Kalat, Sot, Sklepa, Me, Imit, Gonia, Roak, Zani, Čeri, Halkit, Horos, Da, Učem, Utas, Bedni, Imit, Kalat, Sot, Sklepa. Tum, Sarat, Sacri, Sicir, Deba, Sustadis, Alternative, Vi, Da, visurile, ზუსტად ასეთ Kutaisi, sadat, ყველა იქნებოდა რაღაც ჩართული დასაქმებული და ერთი იდეის ქვეშ, რასაც ალბათ ჩემთვის Kutaisi და სიყვარული ქვია. Ძალიან ახლო ცნებები არის ერთმანეთ. Რაღაც შეგრძნება, როდესაც აქ ჩამოვდივ, აი, საღორიდან რო იწყება. Რას გწნობთ ხოლმე? Корпуსები რო ჩნდება განათებული. Am საერთოდ სხვა რაღაცა იბადება ჩემში და ამას ზუსტად ამას ქვია სიყვარული მე ვფიქრობ. Აქედან გამომდინარე რომ მეც უფრო მეტად მძაფდება ხო? Რაც უფრო დიდ ხანს დაყომდები დედაქალაქში ეს გრძნობები უფრო. Კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ძალიან მინდა რომ აქ ვიყო. Ძალიან მინდა რომ აქ ვაკეთოთ ძალიან ბევრი. Და ვაკეთოთ ხარისხიანად და გემოვნებიანად. Და გემოვნება და ხარისხი ამ ქალაქს ამ ხალხს არაკლია. Pirichit, am muzgoveul,
Georgi, băuri de armă de batcoin, de dimensiune de avit, ce întânertat, visurot este de gare, musa dat titoli ce întagani, înțelim pe tineri, knebat, au sol pasona, de mine, ticuri sunt obsta, visurot din mesaj, mai am procese și tavă de hot chartul, da, tavă ce au cunat, dar da, vă dat home, au fost fis rasca, gata, sme ore, au ce bati si ospiru, ali, da, gata. Să văd că noua teorie, idei, când mă horțele, băli, bednier, trebuie să pierzi arme de pe spărguri, atunci când sunt obdam, vreau să te și dobebi. Hodos, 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 hodos